ასეთი მეშენდა სავით ლეგენდა რომ ესაა კუმო რაც იყო დედამიწაზე მთელი სიბრძნე შეაგროვა და ერთ გოგრა ამობრუნავდა ეს სიბრძნე შინ მიჩადო ყველა და შემდეგ იფიქრა რომ არ არის ბოსო აი ხეზე დავგინებ ამ გოგრასო და ხეზე რომ მადიოდა ეს გოგრა დაუარდა ეს სიბრძნე დაებნა და არის ასეთი თქმულება რომ მთელს დედამიწაზეა გაბნეულიო ოღონ პოვნა უნდა ამ სიბრძნესო მე გისურვებ რომ ყველა ის სიბრძნე თქვენ გებოვთ და ყველაზე გრძელი და კარგი ადამიანები ყოფილიყავით გისურვებ წარმოგიდგენთ ილოცავთ რომ შე დღეს მართლაც ნამდვილი ისეთი დღეა თქვენ ცხოვრებაში რომ დაუვიწყარი ეს დღე დაგამახსოვრდებათ ყოველთვის ეს დღე იქნება თქვენი ცხოვრების გასაყარი იმ ბავშვობიდან უკვე ზრდასრულ ასაკამდე მე თითოეულ თქვენთანგან ძალიან ბევრი ვიფიქრე როგორ მომელოცა რა გამეკეთებინა და ორიგინალურად მესიჯების სახით დილით შევეცადე რომ თქვენთვის ეს დღე გამელაზებინა გისურვებთ შემოყარდება რომ აღიზარდოთ მამული შვილები ჩვენი ქვეყნისა იყოთ სასახელო დედები სასახელო მამები ბაშკაცები რომლებიც დაიცავენ ჩვენ სამშობლოს და ქვეყანას გისურვებთ ყველა წარმატებას ჩვენთვის ძალიან საამაყოა და ძალიან ბედნიერია როდესაც ესე ლამაზ ქალბაჟებს დაუშვებთ და დაასრულებინებთ ჩვენ სკოლას სიხარული ბედნიერება და რაც მთავარია უფალი იყოს თქვენი შერწა და გფარავდეთ ყოველ ნაბიჯზე სადაც კი თქვენი ნაბიჯი დაძმული იყოს და გადადგმული იყოს და ერთ რამეს გეტყვით ანგელოზ ერთ-ერთმა ადამიანმა შეიჩილა რომ სადადიო ჩემი ანგელოზიო სულ რა აი არადრეს აბერ ხედავ და ჩემთან არ არისო როდესაც ეს ადამიანი ამ ქვეყნიდან წავიდა ანგელოზი იქვე დახვდა და უთხრა რომ მე ყოველთვის შენთან ერთად ვიყავიო აბაო გაიხსენეო თოვლის ნაფეხურებზე ორი ნაფეხური როგორ მიყვებოდაო და აბაო იქო ცუდი გასავლელი გზა რო იყო და ერთი ნაფეხური იყო იქ მაშინ ზურგზე შეგისვი და ისე გაგატარო და სულ ესე ანგელოზების ხელის გულზე შესმულებმა იარეთ თემი ცხოვრება იხარეთ და იხარეთ